ავტომობილზე ერთი ანეკდოტი მომწონს ძალიან. ქმარი იყიდის ახალ მანქანას. ძალიან მაგარ მანქანას იყიდის და ერთ-ერთ საყვარელ ჟურნალიდან პორნო სურათს აი ესე ამოაფენს მაგარ ქალს ტიტლიკანას და აი ესე პირდაპირ წინ რა, რა ქვია იმას, ბარდაჩოკი თუ რა ქვია, იმაზე გააკრავს ამ ქალს. ცოლი დაჯდა ეხლა მანქანაში, ვაუ, ნახეო რა მაგარიაო, ეს ცოლიც ძალიან მაგარიაო და ეს ვინ არისო? რატო ყავს აქ გაკრულიო და ეს არ იცი კაცო, ის არისო. ცნობილი მომღერალიაო. მერე ხელში რა უჭირავს, ოსკარიო? მომწონს ეგ ანეკდოტი. იქაც გავაცინე ვიღაცას. ცნობილი მსახიობი ჯობდა, იმიტომ რომ გრემის პრიზი ცოტა სხვანაირია და მომღერის ამბავში. კარგია, გადასარევი.